ლიოსემა თბილისის მერობის კანდიდატად ასახელებს თბილისის ყველა დროის საუკეთესო მერს კახა გალაძეს. ხთავთ. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, წვირფასო სტუმრებო. მივესალმები პარტიის თავმჯდომარეს და მადლობა ძალიან თბილი სიტყვებისთვის. მივესალმები პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, პარლამენტის თავმჯდომარეს. მივესალმები პარლამენტისა და მთავრობის წევრებს, დედაქალაქის მთავრობისა და საკრებულოს წევრებს. მივესალმები ჩვენი საზოგადოების თვალსაჩინო წევრებს. მინდა ასევე მოგესალმოთ მედიის წარმომადგენლებს და მოგმართოთ როგორც მერობის კანდიდატმა, როგორც მოქმედმა მერმა, მართველი გუნდის წევრმა, როგორც მოქალაქე კახა კალაძემ და კიდევ ერთხელ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც ჩვენს ქალაქში განვითარდა სამწუხაროდ 5 ივლისს. რასაკვირველია, ძალადობა და სიზულვილი კლავს ჩვენს ქვეყანას, მის მომავალს და ყველა ის ადამიანი, ვინც 5 ივლისს გიმეტებდათ თქვენ, გირტყამდათ, ძალადობდა, აზიანებდა ქვეყნის განვითარებასა და ჩვენს ხვალინდელ დღეს. ეს დასჯადი ქმედება და ეს ყველაფერი სამარცხვინოა. არანაკლები ბოროტებაა ფსიქოლოგიური ძალადობა, რასაც სამწუხაროდ მთელი წლების განმავლობაში ადგილი ჰქონდა ჩვენს საზოგადოებაში. ხშირად ვისმენთ სხვადასხვა ტელევიზიებიდან, ტელეეთერებიდან ადამიანების დამსირებას, სილისამებას, მათ ბულინგს, მხოლოდ და მხოლოდ განსხვავებული პოლიტიკური თუ სხვა ნიშნის გამო. ამიტომ, როდესაც ხვალინდელ თბილისზე ვსაუბრობთ, ჩემი, თქვენი და ყველა სურვილი უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი: დავამარცხოთ სიძულვილი და ერთმანეთის მტრობა. ჩემო მეგობრებო, შეამჩნევდით, რომ აქ პირველ რიგში ერთი სკამიცარიელია, გამორჩეული თბილისელის, ყველასათვის საყვარელი, კახი კავსაძის ხსოვნის პატივსაცემად, რომელიც ყოველთვის ესწრებოდა ჩემს ღონისძიებებს. განსაკუთრებით მივესალმები ჩემს თბილისელებს. მადლობას მოგახსენებთ ყველას თანადგომისთვის, ნდობისთვის, თანამშრომლობისთვის, თითეული კეთილი სიტყვისთვის და ჯანსაღი კრიტიკისთვის. საზოგადოება სწორად გამიგებს, თუ ჩემი გამოსვლის მთავარი ადრესატი იქნება დედაქალაქის მოსახლეობა. თბილისელები ამ 4 წლის მანძილზე იყვნენ ჩემს გვერდით. ხალხი იყო ჩემი მრჩეველი, თანამშრომელი, გულშემატკივარი და თანამებრძოლი. სურს თანაქალაქელებს გულწრფელად გადმოგცეთ ის ემოცია და განწყობა, რაც ეს წლებია ვატარე. პოლიტიკაში მოსვლის წუთიდან, უფრო ზუსტად, პოლიტიკით დაინტერესების წუთიდან, ჯერ კიდევ ჩემი პირველი სპორტული კარიერის დროს, როცა ვგეგმავდი, როგორ ჩავდგებოდი ქვეყნის, ხალხის სამსახურში, რაღაც სიახლეს შემოვიტანდი არსებულ პოლიტიკურ რუტინაში. ამიტომ, როცა ბიძინა ივანიშვილმა შემომთავაზა მისი გუნდის წევრი გამხდარიყავი, ჩამოვედი და შეუერთდი ქართულ ოცნებას. მადლობა 2012 წლის გამარჯვების ყველა შემოქმედს, პოლიტიკოს თუ მოქალაქეს, ვისთან ერთადაც მომიწია ქვეყნისთვის გადამწყვეტ მომენტში ფეხი შემომედგა პოლიტიკურ ველზე და მიმეღო გადამწყვეტ პროცესებში უშუალოდ მონაწილეობა. მე ვიყავი ერთ-ერთი თქვენგანი, ვინც დადგა იქ, სადაც სჭირდებოდა ჩვენს ქვეყანას. ჩავდექით ხალხის სამსახურში და თქვენს მხარდამხარ დაიწყო ჩემი პოლიტიკური კარიერა. აქვე მინდა მივმართო ჩემს პოლიტიკურ ოპონენტებსაც: თქვენს მიგიძღვით წვლილი ჩემი პოლიტიკური კარიერის ფორმირებაში. არამარტო ჯანსაღმა, არამედ არასამართლიანმა კრიტიკამაც ბევრი რამ მასწავლა როგორც პოლიტიკოს. რატომ ვიხსენებ განვლილ წლებს და გიყვებით ამ ყველაფერს? რამდენიმე წლის წინ თვისობრივად ახალი ეტაპი დაიწყო ჩემს პოლიტიკურ კარიერაში, როცა გუნდმა შემომთავაზა ქალაქის მერად მეყარა კენჭი. ძალიან ნერვიულობდი, ჰქონდა გრანდიოზული სამეურნეო გეგმები და პოლიტიკური ამბიციებიც, აგრეთვე დიდი ვალდებულების გრძნობა თბილისელების პრინციპში,
მთელი ქვეყნის წინაშე. იცით, სულ სხვა გამოწვევა იყო მინისტრის პოზიციის მერე, სულ სხვა სირთულე და დიაპაზონი. თბილისი ხომ უდიდესი გამოცდაა და ამავდროულად უდიდესი გამოცდილება. ჩემი სანუკვარი ოცნება ალბათ ბევრმა იცის, არაერთხელ მითქვამს და მისაუბრი ამაზე, როგორც ქართულ ფეხბურთში დავტოვე რაღაც ჩემი კვალი, ასევე მინდა ქართულ პოლიტიკაში შევიტანო ჩემი წვლილი ქვეყნის. ქვეყნის, ჩვენი შვილების და მათი შვილების საკეთილდღეოდ. არც ერთი წუთით არ შევჩერდები. მუშაობით და თავდაუზოგავი შრომით გავნაგზობ ამ მიზნისკენ სწრაფვას. რა თქმა უნდა, გიყვარდეს ქალაქი და ქვეყანა, რომელსაც მთელი შენი ცხოვრება, შენი მოგონებები, შენი და შენი ოჯახის მომავალი უკავშირდება, ბუნებრივი და მარტივია. მაგრამ როდესაც ამ ათასწლოვანი ისტორიის მქონე ქალაქში მცხოვრები ადამიანები შენ განდობენ თბილისის აწმყოსა და მომავალს, ეს უკვე სხვა პასუხისმგებლობა და სხვა ისტორიაა. ჩვენ დიდი ამბიციით მოვედით ქალაქის სათავეში. გადაწყვეტილი ვქონდა ათწლეულების მანძილზე დაგროვებული პრობლემები მოგვეგვარებინა და ქალაქი განვითარების გზაზე დაგვეყენებინა. გვინდოდა ახალი სიცოცხლე შემოგვეტანა თბილისში. დავგეგმეთ და დავიწყეთ დიდი რეფორმები. ტკივნეული, არაპოპულარული, არაპოპულისტური, მაგრამ შორს მიმავალი და პერსპექტიული, მომავლის თბილისზე გათვლილი. იმის შეგრძნება, რომ თითქმის 20-წლიანი ქაოსის მერე ცდილობ გარკვეულ სისტემაში მოაქციო სხვადასხვა სექტორები დედაქალაქში, შეუთავსო ერთმანეთს, განავითარო და სწორ გზაზე დააყენო ყველაზე დიდი სიამოვნება და დადებითი მუხტია ჩემთვის. როცა პოლიტიკის კეთებასთან ერთად გიწევს ყოველდღიური საქმის კეთება, რომელიც ხედავ, როგორ წაადგება ადამიანებს, როგორ მოიხმარენ შენი შრომის შედეგებს, როგორ ვითარდება და ხორცს ისხამს შენი ჩანაფიქრი, ეს საოცრება, ეს ყველაზე დიდი სიამოვნება, რაც კი შეიძლება ინატროს დედაქალაქის მერმა. ჩემო მეგობრებო, ასე შეიქმნა სიცოცხლით სავსე ქალაქის კონცეფცია, რომელიც თბილისისთვის მნიშვნელოვან ყველა მიმართულებას მოიცავდა და ყველა მიმართულებით ახალი არსებითი ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობას გვაძლევდა. ამ პროგრამით ჩვენ შევძელით ქაოტური განაშენიანების შეჩერება, მივიღეთ თბილისის განვითარების გენერალური გეგმა, აღკვეთეთ კოეფიციენტების გაყიდვის მავნე პრაქტიკა, რომელიც ამახინჯებდა ჩვენს ქალაქს და შეუძლებელს ხდიდა მთელ რიგ უბნებში გადაადგილებას. ამავდროულად ჩვენ პრაქტიკულად სრულად განვაახლეთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, დავაწესეთ ინფრასტრუქტურის განახლების ახალი სტანდარტი, შევქმნით ახალი გარემოს დაცვითი სტანდარტი, გავაშენეთ ახალი სკვერები და პარკები, ქალაქის მასშტაბით ავაშენეთ ახალი საბავშვო ბაღები და გავაკეთეთ ბევრი ისეთი საქმე, რაც თავიდან თითქოს წარმოუდგენელიც კი გვეგონა. დღეს თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თბილისი არის უფრო მწვანე, უფრო ლამაზი, უფრო ჯანსაღი და თანამედროვე ქალაქი, ვიდრე იყო 4 წლის წინ, და ეს ჩვენ ყველამ ერთად შევძელით. ცხადია, თბილისს ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გამოწვევა აქვს დასაძლევი, ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ ოჯახს უჭირს ჩვენს ქალაქში, და თვითმაყოფილი ნამდვილად ვერასდროს ვიქნები, სანამ სოციალური ფონი არსებითად არ გაუმჯობესდება და სანამ თუნდაც ერთ ადამიანს დასჭირდება ჩვენი და პირადად ჩემი დახმარება. მადლიერი ვარ ჩემი გუნდის მეგობრებო. მეორე ვადით, მერობის კანდიდატად ჩემი წარდგენით, თქვენ მომეცით ერთის მხრივ საშუალება დაწყებული რეფორმები თავად გავაგრძელო, და მეორეს მხრივ ამ ძირითად მიმართულებას, სიცოცხლით სავსე ქალაქს, მოვარგოთ ახალი პროექტი, სიცოცხლით გავავსოთ თითეული თბილისური უბანი თუ ეზო, თბილისის თითეულმა მოქალაქემ უნდა იგრძნოს ერთის მხრივ ჩართულობა პროცესში, მეორეს მხრივ ზრუნვა მათზე ყოველდღიური და თვალსაჩინო. ჩვენ შევიტანთ სიცოცხლეს ყველა რაიონში, გავშლით მთლიან ფრონტის ხაზს თბილისელების კეთილდღეობისთვის. მაშინ როცა განახლება უკვე დაწყებულია, ამჯერად ჩვენი ყოველდღიური მუშაობის შედეგი ბევრად უფრო მოცულობითი, ბევრად უფრო ხელშესახები გახდება თითეული თბილისელისთვის. ამიტომ ჩვენი ამოცანაა ყველა ის სიკეთე,
რომელიც ამ წლების მანძილზე შეიქმნა ქალაქის მასშტაბით, მივიტანოთ თითეულ უბანში, თითეულ მოქალაქესთან და თბილისის ყველა უბანი გავხადოთ, კიდევ უფრო მწვანე, კიდევ უფრო ლამაზი და სიცოცხლით სავსე. სიცოცხლის სიყვარული ხომ ჩვენი ქალაქისთვისებაა, ამიტომ სიცოცხლე მუდმივად უნდა ჩქეფდეს ჩვენი ქალაქის ყველა უბანში. ჩვენ მრავალფეროვნებით განთქმული ჩვენი ქალაქის ყველა ფერს კიდევ უფრო გამოვკვეთ და მის ყველა კულტურულ ხაზს და კვალს გამოვიყენებთ, როგორც ჩვენს დიდ უპირატესობას, რადგან ეს ქალაქი ეკუთვნის მის ყველა მსხოვრებს, რადგან თბილისი ყველას აერთიანებს, აერთიანებს ქართველებს და ებრაელებს, ქურთებს, იეზიდებს და ბერძნებს, აზერბაიჯანელებსა და სომხებს, სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლებს და სწორედ ამ მრავალხმოვან კულტურაშია მისი ძალა, რომელიც ქმნის უნიკალურ თბილისურ სულს და ყველას ნუსხავს. ჩემო მეგობრებო, დღეს ისევ დგავარ აქ, როგორც თბილისის მერობის კანდიდატი და ზუსტად ვიცი, რა შემძინა ამ 4-წლიანმა გამოცდილებამ. ზუსტად ვიცი, რა სჭირდება მთაწმინდას, საბურთალოს, გრძანის, ვაკეს, გლდანს, ნაძალადებს, ისანს, სამგორს, დიდუბესა და ჩუღურეთს. ვიცი თბილისის თითეული უბნის საჭიროება, კონკრეტული ადამიანების პრობლემები და რაც მთავარია, დღეს ზუსტად ვიცი, რა ძალა აქვს თბილისელების მხარდაჭერას ყოველი წამოწყების, ახალი პროექტების განხორციელების დროს, რამხელა სტიმულია, როცა გულწრფელად გიზიარებენ დარცაც და სიხარულსაც, გენდობიან და სჯერათ შენი. ჩემო მეგობრებო, მე ვარ კახაკალაძე, ადამიანი, რომლის წარმატების უკან ყოველთვის იდგა ძლიერი გუნდი. ამ წინასაარჩევნო მარათონში რასაკვირველია, ჩემი სახელი და გვარი ხშირად გაიჟღერებს, მაგრამ მინდა ისოდეთ, რომ კახაკალაძის უკან დგას პროფესიონალების დიდი გუნდი. ეს არის ჩვენი პოლიტიკური გუნდი, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში ზურგს უმაგრებდა თითოეულ ჩემს წამოწყებას. ეს არის ასევე თბილისის მერიის გუნდი, ჩემი მოადგილეები, სამსახურის ხელმძღვანელები, გამგებლები, საკრებულოს წევრები, ათასობით გულანთებული თანამშრომელი. ეს ადამიანები ხშირად არ ჩანან, მაგრამ ჩანს მათი გაკეთებული საქმეები. დღეს ჩვენთან ერთად არიან მეტროს მემანქანე, ავტობუსის მძღოლი, მეეზოვე, მებაღე, მუნიციპალური ინსპექციის, მერიის თანამშრომლები, რომლებიც ყოველდღიურად ზრუნავენ თბილისზე და თბილისელებზე. მადლობა მათ თბილისის სიყვარულისთვის და თავდაუზოგავი შრომისთვის. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს ოჯახს, ჩემს მეუღლეს ანუკას, ჩემს შვილებს, რადგან მათი მხარდაჭერა და თანადგომა ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია. და ბოლოს, მინდა გამარჯვება უსურვო თბილისს, ქალაქს, რომელიც ახლა აქედან თითქოს ხელისგულივით მოსჩანს და ის მაინც თავიდან დასანახი და აღმოსაჩენია. ჩვენ ერთნი ვართ, მე და თქვენ, და აუცილებლად გავიმარჯვებთ. თბილისი კვლავ გაიმარჯვებს.